ჩვენი დღევანდელი ქალაქის მერი ადრეც იყო ქალაქის მერი და ძალიან წინვალეთ მუშაობდა ჯერის პერიოდები იყო რომ დამწყები იყო და ეხლა კიდე რასაც ხედავ ხო და რასაც ვაფასებ დადებითად მინდის იმიტომ რომ გზები შეკეთს და პარკები გაკეთს და ძალიან ბევრ რაღაცას აკეთებს რა ვიცი ძალიან დაკავებულია და წინვალეთ ვაფასებ კეთდება რაღაც რაღაცები დაწყებული არ მაგრამ ცოტა უკეთესად რომ მივხედოთ უფრო კარგი ექნებოდა არის რაღაც რაღაცები რასაც აკეთები მაგრამ ბევრი რამე გასაკეთებელია მე ყოველ შემთხვევაში შიდა გზები თუნდაც ეზოები რაც დაწყებული იყო თავიდან ეზოების პრობლემებია ძალიან სხვადასხვა ქუჩებზე თუნდაც მაგალითად კოსტავას ქუჩაზე და დასამთავრებელია და იმედია რომ გააკეთებინ ალბათ ხალი რო ალბათ გააკეთებს მომავალში იმიტომ რომ ბევრი რამეა გასაკეთებელი ბევრი ქუჩებია მოწესრიგე ხა ერთად ყველაფერს ვერ გააკეთებს ვერ შეძლებს ფიზიკურად და ალბათ იცის იმან უკეთესად იცის რა არის გასაკეთებელი და რა რომ მოვიდა რა დახვდა გასაკეთებელი და ამიტომ ალბათ იმედი გვაქვს რომ გააკეთებს რა ვიცი ახლა ესეთი გზები კარგი გვაქვს ქუჩები სუფთა არის შედარებით არა უბრალოდ ხო ხო ესეთი რა ვთქვა ვერ სიტყვი შედარებით მოყოფილი ვართ რა ხო შედარებით ფასების გადიდება რომ მომატებულ ყოფილ ფასები იმედაც ეკონომიური მდგომარეობა ძალიან დაბალია ხალხისა და იმედი ქონდა რომ კიდე იქნებოდა დასაქმება ამ ახალგაზრდების და პრობლემა ბევრია მაგრამ ნახოთ წისვლა ნახოთ როგორ იქნება მომავალში